მოგესალმებით, მეგობრებო. როგორ ვიქცევით, როდესაც ჩვენი ორქიდეა მორჩება ყვავილობას? ეს მშვენება 4 თვე ყვაოდა და ეხლა დაასრულა თავისი ყვავილობა. და ჩემზეა დამოკიდებული სად და როგორ გადავჭრი მის საყვავილე ღეროს. ამისათვის ჩვენ დაგვჭირდება წყალბადის ზეჟანგი ან სააფთიაქო სპირტი იმისათვის, რომ გავასუფთავოთ მაგრატელი. ხოლო როდესაც საყვავილე ღეროს მოვაჭრით, დაგვჭირდება ან სააფთიაქო ნახშირი დანაყილ მდგომარეობაში, ან ძირა, ან ბრილიანტის მწვანე, ან პარაფინის სანთელი იმისათვის, რომ დავაკონსერვოთ გადაჭრილი საყვავილე ღერო. მაგრატელი გასუფთავებულია და უნდა დავიწყოთ საყვავილე ღეროს გადაჭრის პროცედურა. ორი ვარიანტი გვაქვს იმისათვის, რომ გავერკვეთ, თუ სად უნდა გადაიჭრეს დაყვავილებული საყვავილე ღერო. ამისათვის ვაკვირდებით ჩვენს საყვავილეს. თუ საყვავილე ღერომ შეინარჩუნა ფერი და სტრუქტურა, არ გაკვეთრებულა, არ გამუქებულა და არ დამჭკნარა, მაშინ სასურველია ვიპოვოთ პირველი დაყვავილებული ყვავილი, იყო აი აქ და მოძრა და აქედან პირველი ცოცხალი კვირტი არის აგერ აი აქ. და რა კი საყვავილე ღერო ჯამრთელია, ამიტომ გადაჭრას ვახდენთ დაყვავილებული ყვავილისა და პირველი ცოცხალი კვირტის შუა ნაწილში. ვარიანტი მეორე. თუ საყვავილე ღერომ შეიცვალა სტრუქტურა, ფერი, გაყვითლდა, გაყავისფრთა და ან სრულიად გახმა, მაშინ ვიღებთ ორქიდეის ყელიდან, ძირიდან დაახლოებით 3-4 სანტიმეტრზე, ისე რომ არ დაზიანდეს ორქიდეის სტრუქტურა, ფოთლების სტრუქტურა და გადაჭრას ვახდენთ აი აქ. გადაჭრილი საყვავილე ღერო, მიუხედავად იმისა, იქნება მოკლე თუ გრძელი, სასურველია დამუშავდეს გადაჭრის ადგილზე ან სააფთიაქო ნახშირით, ან ძირათი, ან ბრილიანტის მწვანეთი და ანდაც დაკონსერვდეს პარაფინის სანთლის მეშვეობით. მეგობრებო, ჯერჯერობით სულ ეს არის. დაწვრილებითი კითხვებისათვის მოგმართეთ კომენტარებში, სიამოვნებით გიპასუხებთ. დროებით.